Михаил Саакашвилис გათავისუფლების მოთხოვნით აქცია გამართა ნაციონალურმა მოძრაობამ სენაკში. Შეკრებილებს პარტიის ლიდერებმა სიტყვით მიმართეს, მათი თქმით, ყოფილი პრეზიდენტის საზღვარგარეთ გადაყვანა აუცილებელია. Მე მოუწოდებ ყველას, ვისაც აწუხებს უსამართლობა, ვისაც აწუხებს ემიგრაციაში რომ გარბიან მისი ოჯახის წევრები, ვისაც აწუხებს დაბალი ანაზღაურება, ვისაც აწუხებს ჯანდაცვის პრობლემა, განათლების პრობლემა, ვისაც უსამართლობა გაწუხებს, ჩემო ძვირფასებო და ვისაც გაწუხებთ ის რომ რუსეთში მიგვაქანებს ჩვენი რუსული ოცნება. გამოდით, გააპროტესტეთ ყველა ქალაქში, ყველა რაიონში და საბოლოო ჯამში ეს აქციები თავს მოიყრის დედაქალაქში, რომელიც წალეკავს ბიძინა ივანიშვილს და მის კრიმინალურ რეჟიმს.